დღეს ესე ვთქვათ მავნებლის დასავლეთ ისევ დასავლეთ საქართველო არის, თუმცა აღმოსავლეთ საქართველოში ერთეული შემთხვევები არის მავნებლის გავრცელების, ეს ბუნებრივი რა თქმა უნდა სატრანსპორტო საშუალებებთან საშუალებების მეშვეობით ის ვრცელდება დიდ მანძილებზე, თვითონაც 100 კილომეტრის ფრენა შეუძლია ერთ დღის განმავლობაში, თლიანად სიცოცხლის განმავლობაში 100 კილომეტრის დაფარვა შეუძლია, ამდენად მის არ წარმოადგენს ესე ვთქვათ გადალახვა ბუნებრივი ესე იგი ბარიერების, თუმცა ეტყე არის რისკის ზონა, სადაც მავნებელი ტყის მეშვეობით შეიძლება გავრცელდეს სხვადასხვა რეგიონებში. იგივე სამცხე-ჯავახეთში არის შემთხვევები დაფიქსირებული. კი, არის ბორჯომში, ახალქალაქში, კი, კი. და ჩვენ შესაბამისად გამახორცელებთ იმ ღონისძიებებს, რომელიც შეიძლება კანონმდებლობით ტყეში განხორციელდეს. აღმოსავლეთ საქართველოზე უფრო მეტი აქცენტი გაკეთება, ვინაიდან არ მოიცავს მავნებელს საშუალება გამრავლდეს და ესე ვთქვათ სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე გადავიდეს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ არის შემთხვევები დაფიქსირებული, სერიოზული ზიანი კულტურების აღმოსავლეთ საქართველოში არ დაფიქსირებულა. მონიტორინგი ჩატარდება მთლიანად საქართველოს ტერიტორიაზე. ამისათვის დავამონტაჟებთ სადგურებს სამონიტორინგე ფერომონების გამოყენებით. მთლიანად საქართველოს ტერიტორია იქნება დაფარული და იმ ადგილებში, სადაც უკვე ეკონომიკური ესე იგი ზიანის პოტენციალი შეუძლია, იქ განხორციელდება ქიმიური წამლობები.